ვოვარ და მეწყერი და დაფარა მთლიანად მთელი ტერიტორია. არ ვიცი, აი აბა როგორ აგიხსნათ ახლა ვერ ხსნათ. იყო რაღაც საშიშელი, სასწაული რაღაც. ორ წუთში ყველაფერი დაიფარა. ფიზიკურად მოძრაობა არ არის, ფეხით ვერ მოძრაობ, არ გაქვს იმის საშუალება რომ გახვიდე, ლაფია იფლობი და ხალხი არის შიგნით მორჩენილი და სად არიან არ ვიცით. ვეძებთ ვერ პოვიოთ. არ ვიცით. გამოხდება ვერ ხდება. თქვენ ვერტფრენით გადმოგიყვანეს? კი, მე ბოლოს გადმოვიდი ვერტფრენით. ყველა რო გადმოვიდა ვინც ჩემთან ერთად იყო, მე ბოლოს მეც გადმოვიდი. ბევრი ადამიანი იყო მეწყერის ჩამოწოლის დროს ადგილზე. არ ვიცი, სავარაუდოდ ვერ გეტყვით. რამდენი იყო, მაგრამ ნუ ხალხი იყო. და ზუსტად რამდენი იყო, ხო კონკრეტულად არ ვიცი. მაგას უბრალოდ ვერ გეტყვით. როგორც ვთქვით, ადრეც იყო მეწყერის ჩამოწოლის? კი, იყო. წლების უკან. და რა რაღაც სამუშაოები ჩაატარეს. მაგრამ მთლიანობაში არ აღმოიფხრა ის საშიშროება, რაც შემოქმედა და ანუ გეოლოგიური დასკვნას გააკეთეს, რომ თითქოს არ იყოს საშიშროება. ამის იმედზე იყო ყველა. არაფერ არ იმუქრებოდა საშიშროება მომავალ. ბოლოს გიჩვენა ფაქტი. მე რა სურათი არ შეგიძლიათ აღწეროთ? ო ვერ აღწერა, არ ვიცი რა ვიცი. კიდე ვერ აღარ შემაზრზე რა, მე ვერ აღწერა, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. რაღაცა საშინელება, ორ წუთში ისეთი რაღაცა მოხდა, რომ ვერც გავერკვი რა მოხდაო. ვერც გავერჩი. იქ მანქანები მიქონდა მდინარეს, იქ ხალხის ყვირილი, იქ ქალების კივილი და რა ვიცი, იქ ბავშვი და ბიძამოდიოდნენ ამ ლაფში, ისინი მე ძლივს გამოვიყვანეთ იქიდან, პატარა დავეხმარეთ. მე მთლიანობაში რომ მინდოდა შესვლა, რომ შევსულიყო, ფიზიკურად ვერ შევძლებდი. იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იქ ფიზიკურად რომ გაგიარა რა. დაახლოებით 2 მეტრი სიმაღლის ლაფია. ანუ შედიხარ ეფლობი ჩვეულებრივად და ვერ მიდიხარ. მე ვერტფრენი მოვიდა და სამაშველო გადაიყვანეს კითხარეზე და მე კითხარეზე ფიზიკურად ვერ შემძილი გადასვლა, ვერ გადავედი. ვერც გადავიტოვდი, იმიტომ რომ ძალიან ისაა რა, ისეთი სიტუაცია რომ ვერ მოძრაობ რა. ბევრი ადამიანი არის დარჩენილი. დაახლოებით 20 ადამიანი ვიცით, რომ დარჩენილია, რაც დაახლოებით ვიცით და მთლიანობაში რამდენი ეგ არავინ არ ვიცი. რომაგი არ ვიცი, ვერ გეტყვით. თქვენ აღნიშნეთ ცოტა ხნის წინ რომ არ გატარდა შესაბამისი ღონისძიებები მაშინ როდესაც პირველად ჩამოწვა მეცხრე. ალბათ არ გატარდა, იმიტომ რომ არ ვიცი, ყველანაირად თუ დასკვნა გვაქვს იმის რომ საშიშროება არ იქნებაო. ფაქტი აგერა, არ ვიცი. 3 წლის წინ იყო ხომ, მსგავსი ხლოებით? კი, 3 წლის, ზუსტად ზეპირად არ მახსოვს.